22 ლექსი მაქვს დაწერილი ჩემს მეუღლეზე. გარდაცვალებიდან სულ რამდენიმე დღეში დავწერე პირველი ლექსი და ისეთი თანამიმდევრობით წერდი, მოდიოდა და მოდიოდა. 9 ლექსამდე მოდიოდა, მოდიოდა, აი ერთს დავამთავრებდი, მეორეს ვიწყებდი. აი ესეთნაირად მოდიოდა ეს ლექსები. მერე ცოტა ხანი შეწყდა, ასე ვთქვათ. მერე კიდევ 9 დავწერე. 18 და მეგონა რომ მეც ვეღარ დავწერდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გრძნობები ჩავაქსოვე და აი მეგონა რომ ყველაფერი გამოვხატე, მაგრამ თურმე ეგრე არ ყოფილა. იმის მერე კიდევ 4 ლექსი დავწერე. ამჟამად 22 ლექსი მაქვს დაწერილი ჩემ მეუღლის შესახებ. ეს არის 22 ლექსი და სტროფებიც მაქვს დათვლილი, 312 სტროფი მაქვს დაწერილი, სულ 312 სტროფი. და ეს რო დავწერე ეხლა, ეს 22, მეგონა რომ всё, მეც აღარ დავწერ მეთქვი, მაგრამ შენ წარმოიდგინე რომ აი ეხლა ამჟამად 4 სტროფი კიდე მომივიდა ამის გარდა კიდე და ახალი ლექსი ალბათ იმასაც დავწერ. ამ 22 ლექსს ჰქვია სევდის ფიფქები. ხო. როცა ცრემლები წამწამთ დანამავს, ყელში გროვდება ბურთი უხეში. როცა ნესტარი გულს მთლად დაღადრავს, გსურს თავი ჩარგო ვინმეს უბეში. უფალო ღმერთო, ეს რად დამმართე, რად დამატეხე თავს ქარიშხალი? თუმცა ცხოვრება გონებით ვმართე, ვერ ამოვედი იქიდან მშრალი. მე ამ ცხოვრებამ წუხილი მტყორცნა, არ გაარჩია თეთრი და შავი. ამ ქვეყანაზე გავჩნდი მე როცა, იქიდან მომდევს უიღბლო შარმი. ოჰ, უფალო, რად მარგუნე ეს სიმარტოვე? თუმცა გავიდა მრავალი თვე, 27, შენც მეგობარო რად მიმატოვე, რომ ვერაფრით ჩემი სული ვერ დავიმშვიდე. მე კვლავაც მსურდა შენთან ცხოვრება, დამქრალა ჩვენი ლამპარი, მე აღარ ძალმის შეუპოვრება, ჩვენი ცხოვრება იყო ზღაპარი. თუმც უკვე მიდის წელი მესამე, გულის გართობა მე ვერ შევძელი, ვერც სიმყუდროვე, ვერ ვპოვე სადმე, ჭრილობა მტკივა ახალი, ძველი. მუდამ თან დამდევს შენზეთ ფიქრები, გული ტირის და სული კი კვნესის. მუდმივად მათოვს სევდის ფიფქები, დავრჩი მგმობელი ამ ყოფის წესის. მე შენზეთ სევდა მუდამ თან მახლავს, სურს შევუძახო ჩემ თავს დარდიანს, მაგრამ ვაი რომ მართლაც და მახლას ვეღარ ვიხილავ დღეებს ვარდიანს. უცბად გაფრენილან წლები სასურველი, წუხილი დასწოლია სულს, ნეტავ განმეორდეს შენი ის სურნელი, იმ წელთა დაბრუნება მსურს. ლხინი ჩემად ვერ ვიგულვე, ვეღარ შევხვდებით მე და შენ, ჩემთან ყოფნა არ ისურვე, იქ ჩაეხუტე დედაშენს. ყველა მე დამატყდა თავზე, ვეღარ ავუდივარ ჭირს, ცრემლი არ მაშრება თვალზე, ყოვლად უიღბლობა მჭირს. მე დავიღალე ამ ცხოვრების უკუ ღმართობით, ჩემი ცხოვრება უშენობით დღეც კი ღამეა, ყოველ დილით მე ვიღვიძებ უკმარისობით, ღირებულობით შენი საფლავი დიდი რამეა. მიყვარს ის შენი საფლავის მხარე, ჩემთვის ის მხარე ერთად ერთია, მაგრამ როცა რომ არ რა გახარებს, მაშინ ცხოვრებაც ხომ სულ ერთია. ბედმა მარგუნა მარტოდ დარჩენა, ხშირად მიხდება სევდით მოვიწვე, ჩემში ნაღველი მოწყენა რჩება, იქნებ მირჩიო როგორ მოვიქცე. სად შეგროვილან ლეგა ღრუბლები, სევდა ნაღველი ურცხვად ზეიმობს, მესამე წელი შენ მეუბრები,. წუხილი კვლავაც თავისას ცდილობს. მინდა ვიცოდე თუ რატომ უბრობ, ამით ხომ კარგო სისხლი მიშრება. მინდა ლექსებით გაგესაუბრო, თუნდაც მცირედით რომ ვიგრძნო შვება. ძნელადღა ვნახავთ შენნაირ ქალებს, ზოგი არც აღირს შენს ფეხთა მტვერად. სურს დაუჯერო ამ ჩემსა თვალებს, რომ ბევრს ჯობი ხარ ზომაზე მეტად. შენი სიკეთე, შენი ქალობა, ბევრჯერ ლექსებად გამირითმია, მე აღარ მინდა სულის გალობა, ლაღობ გართობა მე დამithმია. ახლა ცოცხალი რომ ყოფილიყავ, შენ იქნებოდი ჩემთვის მესია, სიცოცხლის სურვილს შენ მე აღარ მყავ, შენზედ ფიქრები წამომესია. უფალო ღმერთო, მორჩილად შეგთხოვ, რომ შემახვედრო იქ ჩემს მეუღლეს. მინდა ეს მადლი რომ დამაფერთხო, ბედნიერებას არ გთხოვ მე ვულევს. ნოემბერი 2024 წელი.